სუბუქად მომის ხოლმე. რატო? იმიტომ აღმართიდან მოდის ის და აღმართებს მოსახლეს. აბა რა სიტუაცია ამიხსენი ძმაო? ტრაილერს ყავს არ ყავს მარჯვენა მხარეს არავინ და ესა მისი გზა. მარჯვენა მხარის პრინციპი. კარგი, აქ რა ნიშანი გაქვს ძმაო? ეს არის აღმართის ნიშანი. რაო? ანუ რას გეუბნება შენ ზიხარ წითელ მანქანაში. მე მოვდივარ აგე იმ ტრაილერით. ხო? შენ ახლა წითელი მანქანით აღმართზე ადიხარ? კი. აღმართზე ავდივარ. აღმართზე ჩავდივარ. აღმარ როგორ ადიხარ აღმართზე? აღმართზე ჩავდივარ. შენ ჩადიხარ საით? მარცხნივ. მე ტრაილერით და შენ მსუბუქი მანქანით ორივენი ვართ თანაბარ გზაზე. მოდი ესე შევადაროთ. მე შენ მოდიხარ თბილისიდან მიდიხარ ახლა აგე იქით წილკანში. მე მოვდივარ იქიდან გუდაურიდან ტრაილერით. მე და შენ ვართ სანამ შენ ჩაუხვევ თანაბარ გზაზე. შენ ახლა გადადიხარ საით? მარცხნივ. აღმართზე არ ადიხარ. ხო ეგრეა. ანუ ნიშანი აქვს შენ ახლა შეცდომაში უნდა შეგვიყვანოს. შეცდომაში შეგვიყვანოს ნიშანი თუ კარგად არ დავაკვირდებით რომ აღმართზე შენ არ ადიხარ და აქ შენ უპირატესობა არა გაქვს. ანუ შენ და მე რომ ერთნაირ გზაზე ვარ კიდე გეუბნები? შენ ვინაიდან ამ ჩემი გზიდან გადადიხარ მარცხნივ, ამას ქვია მოჭრა. გესმის? შენ წითელი მანქანით უჭრი ტრაილერს. ამიტომ რადგანაც შენ ამ ტრაილერს